მოგესალმებით მეგობრებო. მინდა წარმოგიდგინოთ ერთი პრიზმული კოლიმატორი, ბიუჯეტური. ესეც Vector Optics-ის სერიიდან არის. Victoptics. გავხსნათ კოლოფი და განახებთ დეტალურად რა არის ეს, რას წარმოადგენს ეს Victoptics-ი. უკუ მომიჯნავს მე მგონი, არა სწორედ არის. 4.32-ზე, 4x პრიზმული კოლიმატორი, პრიზმული ოპტიკა, C1 სერია, ესე ქვია და განახებთ რა არის. საკაიფოა ესეც, ფასთან მიმართებაში საკმაოდ ნორმალური და კარგია. ეს გათვლილი არის საშუალო, მცირე და საშუალო კალიბრებზე, 223, 223 კალიბრის ჩათვლით. შეგიძლიათ ამუშავოთ თავისუფლად რა. აი ეს ჩვენი Victoptics-ი, ესეც არის Vector Optics-ის სერიიდან, ერთ-ერთი ბიუჯეტური კლასია Victoptics-ი. გათვლილია მცირე საშუალო კალიბრებზე. მე ადრე ვიდეოც ჩავწერე, Vector Optics საკმაოდ ბევრი კლასი აქვს, დაწყებული კონტინენტალიდან რეალურად დამთავრებული Victoptics-ამდე C1 სერია არის. ნახოთ ეხა რას წარმოადგენს. 4x არის 32-ზე, ნუ მე პრიზმულ კოლიმატორს ვეძახი ამას, ზოგი ოპტიკას ეძახის. ნუ რეალურად მოყვება გასაღები, სარეგულირო გასაღებები, საწმენდი. ნახოთ ეხა ჩვენი სიმპათიური პრიზმული კოლიმატორი. აი ეს მოდელი არის. განათებებით არის. აქ ხუთი დონე, მწვანე, წითელი განათება. სარეგულირო ბარაბნები. საკმაოდ კარგი და წმინდაა. კარგი ისა აქვს კიდე ამას შეგიძლიათ წერტილოვანი კოლიმატორი დაამაგროთ. ანუ ტაქტიკურ ვარიანტში 4x-იც გაქვთ, მოკლე საშუალო მანძილებზე სამუშაოდ და სწრაფი, ყველაზე სწრაფი დამიზნებისთვის აი აქ წერტილოვანი რედუტი შეგიძლიათ დაამაგროთ. შეგვიძლია ეს კოლიმატორიც შეკვეთით ჩამოგიტანოთ რა, რომელიც კონკრეტულად აი ამ მოდელზე მიდის. კარგია. Let's go. 1, 2, 3, 4 steps I take from my bed to the floor. 5, 6, 7, 8. Will today be rough or will today be great? 9, 10, 11, 12. Lately I've been going through hell. 13, 14, 15, 16. Today's the day. Are you coming? Are you I'm sick of being normal. I'm sick of being average. I'm sick of being mortal. I'm about to be a savage. I see a lot of things that I want, I will have them. I got a new mindset that I just established. I'll march through the cold with the nails on the pavement. I'll shovel that coal just to get out the basement. My story will be told, helping others make changes. I'll be so bold, they will watch in amazement. Am I gonna face it?